დილამშვიდობისა ჩემო მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი არის ღორის ხორცის უпроსწორად შაშხი დედაჩემს რაც ქონდა ამოალაგა ხო და ეს მაშინ ვიდროში ვონახებე აგერ ის რა ქვია აქ არ შეიმჩნიოთ ეს აგერ ამოკიდა ეს ხო და ის რა ქვია მოაჭრა რაღაცა ნაჭრები და გარე კუხნაში ვარ აგერ ხო და ამითი გავაკეთებ ჩავ ხარჩოს შავი ხარჩო რა ვიცი სხვაგან თუ აკეთებენ სადმე იმერეთში აკეთებენ ამ შავ ხარჩოს ღორის ხორცის შავი ხარჩო ასე ამბობენ ეს კიდე ღერღილის ღომი იქნება ამაში და დელიკასულში ვაკეთებ იმიტომ რომ მე და დედაჩემი ვართ ზოგადად მარტო ხო და სხვა არავინ და ჭამელი არ გყავს. ხო, მე შავ ხარჩოზე ვლაპარაკობ და დედაჩემი აგერ ზის და რასვამ დედა რის დარიჩინის მას ყავას. მე ვსვამ ყავას და დილას უკვე ჭამე საჭმელი და ეს დარიჩინი. ხო? ესე იგი, გემრიელად მოვამზადებთ და პროცესში გაჩვენებთ რა გემრიელი რაღაცა იქნება. შავი ხარჩო, ღომი, ხო და ისეთ სუნებს დავატრიალებთ. მარტო ქონები არ არისო. ხამურია დედა. რა კაია. ესე იგი ღომი უკვე მზადდება აგერ გომზადებია დედიკოს ცოტა ნიგოზი, იმიტომ რომ ბევრი ნიგოზი არ უხდებაო. ხო და აგერ თეფში აქვს გამზადებული კვაწარახი, ნიორი და წვანილი. წვანილი მარტო ქინძი. ქინძი და ქინძის კაკალი და ნედლი ქინძი. ამაში ახლა ფქვილი გაქვს ჩაყრილი ცოტა? ხო, ამაში ფქვილი მაქვს ჩაყრილი. დავასხამ ახლა ამას დავასხამ. აი ასე. ხო და გადევიტან მერე იქ. იგოს უზამბოლოს და გამოვიდა. ემაგას რო ჩასხამსიო აღარ უნდა დუღება. არა, აქედან უფრო კარგად ჩანხა დედა, იქ დარჩეს. ჩანს. სარი ნიგოზი და ყვითელი ყვავილი. აზე ხა მე მულობა ვიცი ასე. მოალე. ახლა ყველი აგერ თუხთუხობს. ღომი ვაკრო. ასეც ასე მზად არის ჩვენი ყველი დედა უკვე ჩააკვეხა შიგნია. ეს შეხედა ცხიმიანი არაფერი ცხიმიანია ყველი. ესეც ღორის ხარჩო, შავი. სუნი აქვს ხალხო ისეთი გაგიჟდებით და ყველი და ახლა დავილაგებ საინზე და მივირთმევ გემრიელად. ჩემი ულუფა დღევანდელი კაიო ჭიქა უჯალეში დავაყოლებ აგერ. ხო და იქნები დილის ხასიათი. ესეც ჩემო მეგობრებო მოვიდა ჩემი ჯამის დრო. გამზადა რა ვარც იქნა, წამივიდა სული. კოზით ვჭამ ღომს და წვენს და არ დამიწყოთ ახლა ეს კოზით ღომის ჭამა რა წესია. ასე მე კომფორტულება მე. ხო და თქვენც როგორც გაგიხარდება და როგორც მოგწონთ ისე მიირთვით. რასაც მოვამზადეთ. გამიმოჯოთ კარგად ვიყოთ. ჯამთელად, ბედნიერად, დღეგრძელობა და მხნეობა.